თბილისის ილია ჭავჭავაძის ლიტერატურულ მემორიალურ მუზეუმში გაიხსნა სათამაშოების და თოჯინების მუზეუმის დროებითი გამოფენა „არა ზღაპარი", რომლის კონცეფცია ეხმიანება მუზეუმის საერთაშორისო დღის თემას. მუზეუმები აერთიანებენ დაყოფილ სამყაროს და ამ სივრცეში თქვენ ხედავთ სხვადასხვა ქვეყნიდან მუზეუმში სხვადასხვა დროს ჩამოსულ, სტუმრად ჩამოსულ თოჯინებს, რომელსაც მასპინძლობენ სპეციალურად მუზეუმისთვის შექმნილი ქართული თოჯინები. ჩემთვის მეთოჯინისთვის ამ დღეს ეს დღე არის ზეიმი, რომელსაც უკვე ძალიან დიდი ხანი ველოდები. ეს არის ზეიმი არა მარტო მეთოჯინეებისთვის, არამედ ყველასთვის, მაგრამ მეთოჯინეებისთვის იმიტომ, რომ უნიკალურ ნაშრომებს ხედავენ და ხედავს არა მარტო მეთოჯინეები, სრულიად საზოგადოება, ვინც აი ამ ხელოვნებით არის დაინტერესებული და მე ვიცი, რომ ძალიან ბევრი ადამიანია დაინტერესებული თოჯინური ხელოვნებით.